სახლი ბათუმში, რომელიც მთელ საქართველოს თავზე ჩამოგვენდა. აი ველოდებოდი. ველოდებოდი ბოლოცუდამდე. არ წარმომედგინო. ეს ჩემთვის საშინელება იყო შეხვედრა ბავშვებს. მარტო დარჩენილი მამები. ისე არ გამომაცილებდა ანასტასია სახლიდან. არ ეკოცნა და ის ერთადერთი დღე იყო, რომელიც არ დამშვიდობებია ჩემთვის. მერც მადლობა რომ აი ნიკოშა გადამერჩა. უნდა ხმა შენს გესმოდა. ინგა ვნახე მე ცოცხალი ვნახე. მოეფერე. გადმომხედა ისე. მომამტავი თვალები. თვალები შემეკითხა ბავშვი. კვირას. როგორ ფიქრობ შეხდებით? აუცილებლად. ის თქვა გინა ყველაზე მეტად. მაგრამ მინდა ჩავეყო. წესერე კარგი მოქალაქე უნდა გამოვიყო და შეუძლო